პირველი აპრილიდან მოქალაქეებს, რომელთა ხელფასის სახით დარიცხული წლიური შემოსავალი 2013 წელს 6000 ლარს არ აღემატება, დაუბეგრავი მინიმუმი უკან დაუბრუნდებათ. თანხის მისაღებად მათ ელექტრონულ მისამართზე RS წერტილი G-ზე დეკლარაციის შევსება მოუწევთ. შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე განთავსებულ შესაბამის ფორმაში მსურველებმა პირადი ნომერი და საკუთარი საბანკო რეკვიზიტები უნდა მიუთითონ. კანონის შესაბამისად მოქალაქეები დეკლარაციის შევსებას 1 აპრილიდან დაიწყებენ, რის შემდეგაც მათ თანხა მითითებულ ანგარიშზე დაერიცხებათ. დაბრუნება არის თავისივე გადახდილი საშემოსავლო გადასახადი, რომელიც გადაიხადა, მაგრამ არ უნდა დაბეგრილიყო და უბრუნდება უკან. ესე რომ სახელმწიფოს ამის ახსრები, რა თქმა უნდა, ხდება, ეს გაიცება 1 აპრილის შემდეგ, ფიქრობ წარდგენიდან ალბათ 10 დღის შემდეგ. ელექტრონული დეკლარაციის შევსების შემდეგ მოქალაქეს მის მიერ მითითებულ საბანკო ანგარიშზე მაქსიმუმ 360 ლარი დაერიცხება. საქართველოს ფინანსთა მინისტრის განმარტებით მოქალაქეს თანხის მიღება ნებისმიერ საბანკო დაწესებულებაში შეეძლება. ნოდარ ხადურის თქმით, კომერციულ ბანკებთან სახელმწიფომ შესაბამისი მემორანდუმი გააფორმა. საქართველოს ბანკი, რესპუბლიკა, პრივატბანკი, TBC ბანკი, ლიბერტი ბანკი, ბაზის ბანკი, ქართულ ბანკი, კორსტანდარტ ბანკი, ბანკი კონსტანტა და ფინკა ბანკი. ფინანსთა მინისტრის თქმით, მოქალაქეებმა აღნიშნულ ბანკებს უნდა მიმართონ საბანკო ამონაწერის მოთხოვნა. ნების შესაბამისობის შემთხვევაში კი მათ თანხას შემოსავლების სამსახური დაუბრუნებს. უმარტივესი დეკლარაციის შევსება მოუწევს, რაც რეალურად მხოლოდ პირადობის მოწმო პირადი ნომრის შეყვანას ნიშნავს სისტემაში, მათ შეუძლიათ გააკეთონ ინტერნეტით სახლიდანაც და შემდეგ დაიწყება დაბრუნების პროცესი. თავისთავად ხარდი არის ძალიან დიდი ნაკადი, 600000-მდე ჩვენს თანამოქალაქეს უნდა დაუბრუნდეს უკან ეს თანხა და ჩვენ ბანკებთან ერთად ვიმუშავებთ იმისათვის, რათა მინიმალური ხარვეზებიც კი არის ამ პროცესში. საბანკო სექტორი მაქსიმალურად გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენს მოსახლეობას პრობლემები არ შეექმნას. ამაზე დეტალური ინფორმაცია შეუძლიათ სწორედ იმ ბანკებში მიიღონ, დღეს ვინც იყვნენ მემორანდუმზე ხელის მომწერები. ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილებას დაუბეგრავ მინიმუმთან დაკავშირებით ახალციხის მოსახლეობა დადებით ადაფასებს. თუმცა ადგილობრივების გარკვეულმა ჯგუფმა არ იცის, თუ როგორ უნდა მიიღოს თანხა და რა პროცედურები უნდა გაიაროს. მოსახლეობა ფიქრობს, რომ აღნიშნული ქმედება მათ ეკონომიკურ მდგომარეობაზე დადებითა დაისახება. მიმართა და კრედიტი უნდა გამოვიყენოთ ეს, რაც დანაკლისია დაგვიტოვეს ხელფასიდან. და ძალიან კარგია. ეგ იგივე დახმარება და დაბალ ხელფასიანი მსაჯლები, როგორც ვიცი. წარდგება რაღაცაზე ოჯახში, რაღაცაში გამოიყენებ, რაღაცას გააკეთებ. როგორ არის, ძალიან კარგია და ძალიან კაი ღონისძიება. მივესალმები და თუ კიდე მრავალს გააკეთებ, ნეკეს მოძიებ, თუ კაი. კი, შევდივარ და ნამდვილად ვეთანხმები, რომ ნამდვილად უნდა იყოს, უნდა დაბრუნდეს აუცილებლად. თუ შეავსეთ შესაბამისი დოკუმენტაცია და თუ იცით ზოგადად როგორ უნდა მოხდეს? ჯერჯერობით არა, ხვალიდან იქნება დეკლარაციები და ხვალიდან შეივსება. საქართველოს შემოსავლების სამსახურის უფროსის განმარტებით პიროვნებები, რომლებიც შრომით ანაზღაურებას ხელზე იღებენ და მათზე ინფორმაცია საგადასახადო ბაზებში არ მოიპოვება, თანხას უკან ვერ დაიბრუნებენ. ასევე გარდა იმისა, რომ მოქალაქეთა წლიური შემოსავალი 6000 ლარს არ უნდა აღემატებოდეს, 2013 წელს მოქალაქეთა ხელფასი ჯამში 4800 ლარზე ნაკლები არ უნდა იყოს.